ხასალიანი არაგურის მომის უმბეთია გადაცემით ფილტარა. მიუხედავად იმისა, რომ წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად არ დაწყებულა, ოპოზიციაც და ოპოზიციაც მოსახლეობასთან შეხვედრას აქტიურ რეჟიმში აწარმოებს. თუ რა დაპირებებით მიდიან ისინი მოსახლეობასთან და რა გარანტიებია შემოს მოსახლეობის მხრიდან მათი ნდობის თვალსაზრისით, ამაზე სხვადასხვა პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენლები ძალიან ხშირად საუბრობენ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი პოლიტიკური გაერთიანება ახალი მემარჯვენეების ლიდერი ბატონი დავით განყრეძე გახლავთ. ბატონ დავით, მოგესალმებით. მადლობა მიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. ვიცი დღეს თქვენი ვიზიტი საკმაოდ დატვირთული არის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონათეთ ჩვენთან მოსულიყავით. ბატონ დავით, მოდი აიქედან დავიწყოთ, რა მასშტაბურ შეხვედრებსაც თქვენ ბოლო პერიოდში რეგიონში სხვადასხვა სოფლებში მოსახლეობასთან აწარმოებთ. აი, ხვდებით მოსახლეობას, ისმეთ მათ პრობლემებს, აი, რა დაპირებებით მიდიხართ, რა პრიორიტეტებს აცნობთ მოსახლეობას, რომელიც თქვენ სამუშაო პროგრამაში უმთავრესად გაქვთ გაწერილი? Pirmul rând, și din imediat după motivul istoric, mesia mea nu-i adaptată, tu pensa așa, mult avans de bas, mi-i tomro. Ești, a ușala și cu drebi, mi-a ore, sarge globa, imediat sa șoare pe bit, în urmă sa zuga de bă, urem, tu asta de nepsta, mi-a dat un ebulivar, tu pensa webgurs, tu pensa am trevan de ce pensa salubar, salubat, n-a haps, tu pensa kitho elida, tu pensa gulșe martiva. La ce e heba, tu pensa am și cu drebi, Acum am dat ce neva ne gestiu să ne știu de titadre sau bare tine sa ce nu campanie de albă de adrevia. E supro, e sa hureba, e nasrom, e tiscui, ce în sorat, ce am avalit, ce în prioritate de politic urma de armă, ce în hoș, așa am mai merge neva, dar mi-o rescriu, ce în zilita de adrevia, de prioritate, ca vați not sa zuga de eba. Ce în da, hlo, e bit oricuri stin, cam o ați hadet, patru maștabie, campanie, cartului s-o prisatus. Rați gulis mops, sopl, sopl, și hodrebs, Da, ce am văzut în ambiția lor, ce au văzut practic, la trebuie să sopăl și să cătuiu. Se tu da, vedeți, mi-a anconia, dar vedeți, mi-a dat o pire, pentru că o zurge și șeful de zi, robot de bahom, o zurge și scenci, iar am de accent din apsa, am văzut sorul sopăl și șeful de zi, ce ne-a dat tribal, ne-a sacrificat și trebuie să mă pusi de șeful de zi, s-a dat sopăl și o zurge și israelis. Хвал гавагзеле пас саме грелши и сев даубрундеби мере гуриаши да асе шемдек დღეს ამის პარალელურად ქალბატონი ფიქრია არის კახეთში ქალბატონი მანდ саме грелში და აი ამ პრინციპით მუშაობ ჩემთან ერთად არის ლევან კალანდაძე რომელიც არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა და ის უშუალოდ კოორდინატორია გურიის მას უწევს ყოველდღიურად ასეთ შეხვედრების წარმოება რა სიახავს მისნათ ეს პარტო მასშტაბიანი კამპანია ერთის ხრებ იმას რომ ჩვენ Bolo hutit vis განმავლობაში აქტიურად ვიმუშავებთ პრობლემატიკაზე და ნახეთ რომ იმ ზოგადი პრობლემების ფონზე რომელიც არის ყველგან და პრაქტიკულად ყველა საზოგადოება საქართველოში უმუშევრობა, ეკონომიკური პრობლემები, სოციალური გაჭირვება გამოიკვეთა რომ სოფლად მაინც გაორმაგებულია ადამიანებისთვის ის პრობლემები რაც არის ზოგადად ქვეყანაში, იმიტომ რომ აი ამ ზოგად პრობლემებს ემატება ის უგზოობა, უცხოლობა, უგაზობა, არანაირი შანსი რაღაც შემოსავლის ქონისა და პრობლემები მიწის სამუშაოების წარმოებისა, ეხლა სწორედ ის პერიოდი, როცა იწყება საგაზაფხულო სამუშაოები და ჩვენს გლეხებს, სოფლის მოსახლეობას, ფერმერებს არ აქვთ არანაირი საშუალება, რომ მიწა დაამუშაონ ისარგებლო ტრაქტორით, საწოვის ფასით და გამომდინარე ვერ ასხამენ საწოს, ვერ კიდულობენ და ვერ შესაბამისად ვერ მუშავდება მიწა. ძალიან რთულია ფინანსურად თავი მოუყარო იმ თანხას, რომ შეიძინო შხამქიმიკატი და ამუშაო მოსავალი ისე, რომ მიიღო რაღაც ნორმალური შედეგი და შესაბამისად ამის რეალიზაცია. ზოგადად პრობლემები ძალიან ბევრი არის, თქვენ წარმნიშნეთ და თუმცა შეიძლება ითქვას მაინც გარდა იმისა, რომ ყველა სოფელს რაღაც თავი სპეციფიკა აქვს, მაინც თავს იყრის რამოდენიმე ძირითად მიმართულებაში. ეს არის სოფელში გამოკვეთილი გართულებული სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების წარმოება, ან სოფლის მეურნეობის წარმოების პრობლემები, მეორე ინფრასტრუქტურული პრობლემები, ანუ გზა, წყალი, გაზი, რომელიც ძალიან თვალსაჩინოა, პრობლემები დაკავშირებული სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობასთან, როდესაც რეალურად ადამიანები ხედავენ, რომ იხსნება ახალი საავადმყოფოები, რომელიც ძალიან კარგად არის აღჭურვილი, მაგრამ რეალურად მათ არანაირი ფინანსური საშუალება არ აქვს ისარგებლო ნამდვილად. თუმცა პრობლემები ძალიან რთული არის დღეს გლეხის დაჯერება და ალბათ გესმით რატომაც, იმიტომ რომ ისინი ისედაც ხედავენ რა პრობლემები აწუხებთ, კარგადაც გაცნობიერებული აქვთ, იმიტომ რომ მართლა უშუალოდ აწუხებთ ეს ყველაფერი რამდენი წლის განმავლობაში. მათთვის მთავარი არის ის სამდროობა, რაც თქვენ ჭირდებათ მათი მხრიდან ყველაზე მეტად, ეს გამოიხატოს რაღაც კონკრეტულ ბიუჯეტში, კონკრეტულ მოქმედებაში, კონკრეტულ პროგრამებში. აი ამ ხრიდანაც დავასწრებთ. რა ვიცი, თქვენ წინგავთ ჩვენი სპეციალური გაზეთი, რომელშიც მეტნაკლებად დეტალურად არის გაწერილი ის პროგრამა, რასაც ჩვენ
ვაყალიბებთ და გამსაზღვრეთ სოფლის გასაძლიერებლად იმ კამპანიის ნაწილია, რასაც ქვია კამპანია ქართული სოფლისათვის, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ ქვეყანა, სახელმწიფო, მთავრობა პრიორიტეტად არ გაიხადა სოფლის გაძლიერება, სოფლის ფერზე დაყენება, სხვანაირად ჩვენ სიტუაცია კიდევ უფრო დაგვიმძიმდება. ის რაც დღეს ხდება, ეს არის შედეგი იმ პოლიტიკისა, რასაც ძალიან აქტიურად ახმოვანებდა თავის დროზე ბატონი ხაბენდუკიძე, მიხეილ მაჭავარიანი და ის ლიდერები, დღევანდელი მართველი გუნდის, რომელიც ამბობდნენ, რომ სოფლის მეურნეობა, სოფელი ინდუშინდელი დღეა, ჩვენ აქცენტი უნდა გავაკეთოთ მაღალ ტექნოლოგიებზე, ინდუსტრიალიზაციაზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მაღალი ტექნოლოგიები, თანამედროვე ტექნოლოგიები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სოფლის მეურნეობაზე, სოფელზე უარი თქმამ, მისმა იგნორირებამ, სწორედ ის შედეგი გამოიღო, რასაც ჩვენ ხედავთ არამარტო გეთის სოფლებში, არამედ საქართველოს ყველა კუთხეში არის ერთნაირი რთული მდგომარეობა. ამიტომ რა შეეხება იმას, რომ გაკეთება ჩვენ პოლიტიკოსებს ამ ეტაპზე, ვინც ოპოზიციაში ვართ და კონკრეტულად ახალმემარჯვენეებს, შეგვიძლია ერთი რამ, რომ ადამიანებს ზუსტად განუცხადოთ, რას გავაკეთებთ და ჩვენ ვაცხადოთ, რომ უახლოესი 4 წლის განმავლობაში ახალი მემარჯვენეებისთვის სოფელი და მისი პრობლემატიკა იქნება მთავარი პრიორიტეტი და ჩვენ ქმედებას დავიწყებთ იმით, რომ მივაგებინებთ პირველ რიგში კანონ სოფლის შესახებ. დღეს ესეთ კანონი საერთოდ არ არსებობს, დღეს საერთოდ სოფელი არ არსებობს სამართლებრივად, შეიძლება არც კი დამიჯეროთ, მაგრამ თქვენ სოფელი ალბათ ზედმიწევით იცით და არამარტო ზურგეთის რაიონში, ბევრი სოფლის შესახებ იცით, მათი დიდი ისტორია ეს, მაგრამ რეალურად დღეს არსებობს მუნიციპალიტეტი, მაგალითად ოზურგეთის მუნიციპალიტეტი, არსებობს გურიის სამხარეო ადმინისტრაცია, არსებობს თემი, მაგრამ სოფელი როგორც ესეთი სამართლებრივად ვერ მოიძებნება დღევანდელ ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში. შესაბამისად შესაქმნელია ესეთი სივრცე, შესაქმნელია სამართლებრივად და რაც უნდა გულისხმობდეს იმას, რომ სოფელი უნდა იყოს მეპატრონე იმ მიწისა, იმ საძოვრისა, იმ სახნავისა, იმ ყველა სიმდიდრისა, რაც სოფლის ტერიტორიაზეა, ტრადიციულად სოფლის ტერიტორიაზე, და არ უნდა მოხდეს ის, რაც ხდება, რასაც დასაკიდალშიც იყო საუბარი, როდესაც ცენტრალიზებულად ეკონომიკის სამინისტრო თბილისში ყიდის სოფლის ტრადიციულ კუთვნილ მიწებს, თქვათ ეს ჩაის პლანტაცია იქნება, ციტრუსი თუ საქონელი. მაგრამ ძირითადად მოთხოვნა არის, რომ გლეხს ჰქონდეს მიწა. არა მარტო მიწა, გლეხს უნდა ჰქონდეს მისი დამუშავების საშუალება. ამიტომ ჩვენ ძალიან დეტალურად, ძალიან მოკლედ არის აი ამ ბუკლეტში ეს გაწერილი, მინდა რომ ვინც ამას ნახავს, თქვათ და ვიზუალურად მაინც დაინახოს, არის ამ გაზეთშიც მოცემული, როგორც პროგრამა, ისე ჩვენს ინტერვიუებში მაქსიმალურად გაშლილი და საუბრებში ეს თემა, თუ როგორ ხედავთ ჩვენ კომპლექსურად ამ პრობლემის მოგვარებას. ვაუჩერების დარიგებით, გაზაფხულზე 20-ლარიანი ვაუჩერი, თქო მე მგონი დამეთახმებით თქვენს, რომ შეუძლებელია გაუკლავდე იმ პრობლემებს, რომელიც დღეს ყველა სოფელშია დაწყებული, იქიდან რომ ელემენტარულად ტრაქტორი არ არის რომ ისარგებლო, დათავრებული იმით, რომ ელემენტარულად ფული არ აგლეს რომ დაამუშაოს თავისი მიწა, დათავრებული იმით, რომ არ შეიძლება ახალგაზრდები, რომლებიც დღეს სოფლად არიან, აი ესეთ კულტურულ და საინფორმაციო აკუმში იმყოფებოდნენ. ბატონ დავით, მაინც ყველაზე მთავარი დამოკიდებული არის თავადაი ამ ადამიანების არჩევანზე. რა თქმა უნდა, რა შეიძლება? შეგეძლება თქვენ ალბათ მოგეცემოთ უბრალოდ ის ბეჭედები, იქით შეგიძლიათ ეს პროგრამები კონკრეტულად დაამოკიდოთ და ამშავოთ. აი თქვენ ხვდებით მოსახლეობას, აი ამ შეხვედრებიდან გამომდინარე, რამდენად შეგიძლიათ თქვენ აი გარანტიები გქონდეთ თუნდაც იმისა, რომ ამ ბეჭედების მიღების საშუალება გაიჩნდება თარჩება? აჰა, გარანტიები ძალიან ძნელია დღეს გარანტიებზე საუბარი, ჯერ ერთი ადრე შევით ადრე, მე ვფიქრობ რომ სწორედ ესეთი უშუალო შეხვედრები და საუბრები უნდა გახდეს ჩვენ შორის ნორმალური კომუნიკაციის და შემდგომ დობის მოპოვების ძირითადი საფუძველი და გარანტი. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა, რომ აი ასეთი უშუალო საუბრით, ჩვენი მხრიდან მათი სატკივარის თვამაღლა გახმოვანებით და ამავე დროს გადაჭრის პრობლემებზე ძალიან ასეთი ინტენსიური საუბრით მოიპოვოთ ამ ადამიანების მხარდაჭერა. მაგრამ ამავე დროს მე გულწრფელად ვამბობ, რომ როგორც კი მხოლოდ ერთი ადამიანის, ერთი პოლიტიკური ძალის ხელში იქნება ძალიან დიდი ძალაუფლება კონცენტრირებული, თუნდაც ეს ვიყო მე და ახალი მემარჯვენეები, ანალოგიურად განმეორდება ეს შეცდომები. მე მუდმივად ხას უწევთ ბრავალპარტიულობის საკითხს. აუცილებლად, იმიტომ რომ და ესეც იქნება, თუ თავისუფალი არჩევნები ჩატარდება, მე ამჯერა, რომ დღეს არის რომელიმე ერთი პოლიტიკური ფიგურა, პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია რაღაც ისეთი მონოპოლიური მხარდაჭერა მოიპოვოს და ექსკლუზიური წარმომადგენლობა კონდეს პარლამენტში. თქვენ სიტყვა თუ მაინც ახსენეთ, ეჩუგებარებოდ ბატონო დავით, რომ არჩევნების სამართლიანად ჩატარდება. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივი პროცესი გვაქვს ბრძოლისა იმისთვის, რომ სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს. ჩვენ მივახცეთ სერიოზულ წარმატებებს თავის დროზე, ახალმა მემარჯვენებმა და თემარიმა პარტიებმა, რომელიც წავედით იმ შეთანხმებაზე ხელისუფლებასთან და ეს შეთანხმება მოდით პირდაპირ თქვათ ყველაზე მეტად დამსახურება საერთაშორისო საზოგადოების, ჩვენი დასავლელი მეგობრების, რომლებმაც სერიოზული მუშაობა ჩაატარეს ხელისუფლებასთან და აიძულეს, რომ დათმობილს წამოსულიყვნენ.
და ის რაც ახლა განხორციელდება, აი კარდა კარაქცია იმისთვის, რომ ამორჩეულთა სიები გადამოწოდეს და რეალურად დაიდოს ის სურათი, რაც არსებობს დღეს ამორჩეულის თვალსაზრისით, ვინ არის გასული საზღვარგარეთ, ვინ არის გარდაცვლილი, ვინც ცხოვრობს რეალურად და სად არის რეგისტრირებული. ეს არის ერთ-ერთი გარანტია. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია, იმიტომ რომ მე მგონი ახალს არაფერს ვიტყვი, თუ განაცხადებთ, რომ გაყალბების და უნდობლობის ძირითადი მიზეზი, ერთ-ერთი ძირითადი იყო სწორედ ამორჩეულთა სიები, იმ სიებში მუდმივად არსებული ქაოსი და მე კარგი მანიპულირება ამით. ხელ მართველი პარტიის მხრიდან. მაგრამ არის ძალიან ბევრი ცვლილება კანონში, რომელსაც პრინციპში აპროტესტებს ოპოზიციის წარმომადგენლები. რა შეიძლება საარჩევნო კოდექსში ჩვენ ძალიან სერიოზული გაუმჯობესება გვაქვს, პროტესტი გამოიწვია და უკმაყოფილება პარტიების შესახებ. პარტიების შესახებ კანონთან დაკავშირებით და აქ თავი იყო ის ბუნდოვანება, რომელიც თავიდანვე გაჩნდა გარკვეული გამკაცრების პირობებში. ჩვენ ახალი მემარჯვენეები საფრთხეს არა ვართ განეგებიებული ფინანსებით, როგორც ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნებაა. ამიტომ მართალი გითხრათ, ბევრი არაფერი გვაქვს, ასე ვთქვათ, დასადეკლარირებელი, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ფარს უჭერთ, რომ მეტნაკლებად ყველა პოლიტიკური ძალა თეა იყოს თანაბარ მდგომარეობაში ჩაკენებული. არ შეიძლება, იმიტომ რომ ერთ-ერთ პარტიაში არის მილიარდერი ივანიშვილი, ან ერთ-ერთ პარტია არის მართველი პარტია და ხელი მიუწვდება საბიუჯეტო თანხებთან, ისინი იქნა პრივილეგირებულ მდგომარეობაში და მათ შეეძლოთ მილიარდების ასეულობით მილიონი ლარის დახარჯვა ადამიანების პირდაპირ მნიშვნელობით მოსხიდვა იმ ფონზე, როდესაც არჩევნები უნდა იყოს პოლიტიკური შეხედულებით პროგრამების ჭიდილი და არა ფულის და ფინანსების და ასე ადმინისტრაციული რესურსის ჭიდილი. ამიტომ გამჭვირვალეობა ძალიან კარგია, თანაბარ პირობებში ჩაკენება კარგია, მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ხელისუფლების მხრიდან და სახელმწიფო სტრუქტურების ამ შემთხვევაში კონტროლის პალატის მხრიდან სუბიექტური გამოყენების საკუთარი ინტერპრეტაციის, საკუთარი შეხედულებების მიხედვით ამ კანონის მიზანმიმართულად ვიღაც საწინააღმდეგო გამოყენების საშუალება. თქვენი ფიქრით ამ შემთხვევაში ეს ფიქრობთ ეს არის ხელისუფლების მიერ სპეციალურად ამუშავებული? რეალობა მოიტანა, რა თქმა უნდა, ივანიშვილის გამოჩენამ გარკვეულწილად სტიმული მისცა ხელისუფლებას და უმრავლესობას, რომ ასეთი შეზღუდვები შემოეტანა. კიდევ ერთხელ, ამ შეზღუდვების შესახებ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ახალი მემარჯვენეები ბევრად ადრე საუბრობდით. ჭედის ასე ვთქვათ დასახარჯი თანხის საარჩევნო კამპანიის დროს გამოსაყენებელი ფულის ჭედის დაწესების აუცილებლობაზე, იმაზე, რომ არ შეიძლება ვთქვათ, თუნდაც მართლმა გუნდმა ასეულობით მილიონი დახარჯოს და იმ დროს, როდესაც ოპოზიციას მე მაგალითად 10 წელია საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობ, ადგილობრივში, საპარლამენტო, საპრეზიდენტოში, ყოფილვარ სხვადასხვა კამპანიების ხელმძღვანელი საარჩევნო კამპანიების, მაგრამ არ მახსოვს ოდესმე, რომ რომელიმე იურიდიულ პირს, ბიზნეს კომპანიას გადმოეცხოს თუნდაც 1 ლარი ჩვენთვის მემარჯვენეებისთვის თუ გაერთიანებული ოპოზიციისთვის. ეს ყოველთვის იყო შეუძლებელი და ამიტომ ამბობდი, რომ და ამავე დროს მასობრივად მთელი ბიზნეს სტრუქტურები ურიცხავდნენ მართლმადიდებელ პარტიას. აქედან გამომდინარე ის, რომ დღეს შეიძლება იურიდიული პირისგან საერთოდ გადაიხსნა, მე მივესალმები, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციას, რეალურ ოპოზიციას არანაირი რეალური პერსპექტივა არ აქვს ამის მიღების. კიდევ ერთხელ ამბობ, უნდა იყოს არა შერჩევითი გამოყენება კანონის, არამედ ყველა თანაბრად დაეხმაროს მართლმადიდებელ პარტიას, ოცნებაც ახალი მემარჯვენეც და სხვა პარტიაც ამ განოდებულს. კარგი, აუცილებლად მინდა შევხედე ინდივიდის ყოვის შედეგებსაც. მისი გათვლებით სამ პარტია შეიძლება მოხდეს პარლამენტში, ეს არის ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა და ქრისტიან დემოკრატიული პარტია. აი ამაზე თქვენი მოსაზრება მე ჯერ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა ჩვენი წარმომადგენლები სწორედ იქი ყოფილიანი ელინა ფრუიძე და მაია გიგი და ასე შემდეგ, ხოლო დღეს გვაცნობთ ინდია ჩვენ ამ შედეგებს, ამიტომ დეტალურად ვერ ვისაუბრებ. ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ ალიანსის დაშლის გარკვეული პრობლემების გამო არ ქონდა მოლოდინი ამ ეტაპზე, რომ ჩვენ სერიოზული რეიტინგი უნდა დაფიქსირებოდა, ვისაც ქონდა მოლოდინი, თქვა იგივე ქართულ ოცნებას და სხვა პოლიტიკურ ძალებს შეიძლება იმათ უნდა აკეთოთ მეტი კომენტარი. ჩვენ ერთი რამ ვიცით, რომ ბევრად მეტი უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ რეალურად შემოდგომაზე მივიღოთ შედეგი. დანარჩენზე ახლა ვერ ვფიქრობ, ეს კვლევა საერთოდ. აი ამ ეტაპზე თქვენი მოლოდინები როგორია? თქვენ იმედი გაქვთ იმის, რომ პარლამენტში მოხდება ახალი რა თქმა უნდა, აუცილებლად მოხდება და მოხდება ძალიან სოლიდურად. წარმომადგენლობითობა იქნება სერიოზული იმისთვის, რომ ჩვენ პოლიტიკურ პროცესებზე გავლენა მოახდინოთ. ამის საფუძველს მაძლევს მე ის შეხვედრები, რასაც ყოველდღიურად ვაწარმოებ და ის განწყობა, რაც არის საზოგადოებაში. თუ ჩატარდება მეტაკლება სამართლიან გარემოში, თუ ჩვენ შეგვეძლება, რომ აი ეს ინტენსიურად ვაწარმოოთ შეხვედრები და იცით, რომ არა ვართ განებიგებული ჩვენ იმ ტელევიზიებში ხშირი გამოჩენით, რომელიც ხელ საქართველოს ფარავს და სწორედ ამიტომ ჩვენი ერთადერთი კომუნიკაციის საშუალება
შეიძლება არის ეს ფერდაფერ სიარულის ოფოლსოფელ ჯერ დრო გვაქვს საკმაოდ ადრე დავიწყეთ ამისთვის ეს შეხვედრები და იმედი მაქვს რომ როცა ბოლოში გავალთ მინიმუმ იმდენი ადამიანისთვის მექნება ხელი ჩამორთმეული რომელიც საკმარისი იქნება სოლიდური წარმომადგენლობა ჰქონდეს პარლამენტში. Ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს კითხვებს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი ეს დღევანდელი ფრიტანების სტუმარი გახდა პოლიტიკური გაერთიანება ახალი მემარჯვენეების ლიდერი ბარონი დავით განხილიძე. მომავალში ჩაბატონებდა მშვიდობებით, კარგად ცხადდებოდეთ და ამის